მოგესალმებით. პატივცემულო საზოგადოებო, ძვირფასო თანაქალაქელებო. უპირველეს ყოვლისა, გავიმეორებ ჩემს ხედვას, გეგმას, ქალაქს და მისი თვითმმართველობის ორგანოს მერიისა და რა სჭირდება და რის გაკეთებაც ვაპირებ. პირველი, სწორი სისტემური მენეჯმენტის დანერგვა. მეორე, თანამედროვე მართვის პროცესის ჩამოყალიბება, რომელიც არ იქნება დამოკიდებული სუბიექტურ ფაქტორებზე. კორუფციის რისკებისგან გათავისუფლება. და მეოთხე, გამართული სერვისები, მაქსიმალური გამჭვირვალობა.